რა მნიშვნელობა აქვს, თეთრი იყო რა. ოღონდ ეს ნალიკა ან გიგაზე ხდება. ხო. ნალიკა ან გიგა, ოღონდ ეს უკვე ჩემი სოფლელი იყო რა. სტალინმა დამიბარაო და მითხრეო რომ გიგაო, შენ მეტ ვერავის ვერ ვენდობიო. ჩადი ერთი გაიგე ჰიტლერი რაჭყვაზე დგაო. ჭუ გადავფრინდიო და ჩემი სამალიოტით გადავფრინდიო და ხანაქეთა ჩამოვწიო პარაშუტზე ხანაქეთაო და ზედ რაიხსტაგი აივანზე დავჯექე. შავი ხედეო და სწორად აივანზე დაჯდა და ჰიტლერსო მთელი ევროპის რუკა აქვო გაშლილიო. აიღო ფანქარიო და დაადო ლენინგრადთანო. აი ექო ვინ არისო რუსების სარდალი პრობლემები რო გვაქვო. ეს რაღაცა გებელსი, შულერი, მიულერი ვიღაცები უსხედან. გერინგი. გერინგი, ის გემლერი. მანდო ჟუკოვიო. ჯო წამაიღო ეგრე ფანქარიო და დაადო მოსკოვთანო. აი ექო ვინ არისო რუსების სარდალიო პრობლემები რო გვაქვო. მანდაო ჟუკოვიო. ჯო უყურებო ეხლა ნანიკა ან გიგას ყველა. ჯო წამაიღო ფანქარიო გამაატარაო საგარეჯო ბადიაურიო. ხო და თბილისის საგარეჯო ბადიაუ ევროპი რუკაზე. გამაატარა თბილისის საგარეჯო ბადიაურიო და ზედკაჭრეთი ბოლოზე ბეჟამბაღებზე დაადო. 2 გექტარი ატამია ის ბეჟამბაღები რა. და ეგრე ვარ, ბეჟამბაღებზე დაადო. აი ეგ რა ხდებაო და ხმას არც ერთი არ იღებს. აი ეგ ვინ არის სარდალიო რა? აი ეგ ვინ დაქოცამ ცუ ყველა აი ეგ ვინ არის სარდალიო და მუშტი რო დაარტყაო და ერთ მამა ილღულღაო რო მანდო ნანიკა ანდგიგაო და ეს რატომ მჭირდებოდა? ეგ ეს სად.